დაგლოცოთ ღმერთმა, მშვიდობა მოგცეთ უფალმა. ღმერთმა დალოცოს თქვენი ოჯახები და შვილები. ღმერთმა დალოცოს სრულიად საქართველო. ჩვენთან არის ღმერთი. სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. ჩვენთან არის ღმერთი. დღეს ისეთი დიდი დღესასწაულია, რომ ჩიტი ბუდესაც კი არ აკეთებს თავისთვის. ფრინველებიც, ჩიტებიც და ცხოველებიც კი ადიდებენ უფალს. და აი ამ დღეს გამოეცხადა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელ დედას მთავარანგელოზი გაბრიელი და ახარა გიხაროდენ მიმაძლებულო მარიამ უფალი შენთანა. ეს იყო სრულიად მოულოდნელი ყოვლადწმინდა ღვთისმშობლისთვის. და ახარა რომ მისგან იშობა ყრმა და უწოდავს მას იესო, რომელიც დაჯდება მარადიულად ტახტზე ზედა დავითისაცა. და ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი ეუბნება, როგორ შეიძლება მოხდეს ეს, როცა მე მამაკაცი არ ვიციო, არ ვიცნობ. სული წმინდა მოვიდეს შენ ზედა და ძალი მაღლისა. და ეს შესრულდა. აი დღეს ჩვენ კიდევ ერთხელ ვრწმუნდებით, რამდენად დიდია სიყვარული ღვთისა ადამიანის მიმართ.